ნაკრედად იცისდება ანაკონდა. Hello. Hello, სამქ. რა შვები? რავი, არაფერს, ეს გავყიდე და ფული ჩამერიცხა უკვე და ცოტა ხნით წაიყვანს. რა? მართლა და ეს მეყოლება მეორე, ამას გავზდი რა. აუ, ხო და ველი. კაი, გადავალ. რას ამბობ მართლა? გამიტყდა. რატო კაცო? რა მინახე არც ერთს კი. კი, საუბრობ, შენ რომელი ხარ? მე ჩვენე ქვემოდან ვარ. ქვემოდან, მოიცა? ქვემოდან, რო გაჩენო ახლა ეს. აუ, ქვემოდან არ ჩანს. აუ, არა და როგორ მიყვარს ეგ? აი, ქვემოდან ესეთი არის რა. გადავალ მაცა მოვწიე სიგარეტი. ვაიმე მურალაშვილი ცუდად არ გავხდე. შენ თუ ის მურალაშვილი ხარ? რომელი უფრო მაგარია? მე ის შენ ის ხარ იტალიაში ხელი რომ უნდა გამომეჭრა? აზე არ ვარ მე ხარ. ნუ რა საკაიფოა, მე არ. ბიჭო, როდის გაყიდე? დღეს რავი, ერთი საათის წინ ჩამერიცხა ფული და ეხა მოვა რა ერთი რო ისკენ და წაიყვანს. ლაივში? რა ლაივში მწერდა რა ერთი გველის გარდა გაქვს კიდე რამეო? გაქვს არა ყავს. გაქვს. რავი, ცხოველები ბევრი მყავს კმო და ეზოში სახლში. ბიჭო, რა წყნარადაა, მე მგონი უნდა რომ არ გაყიდო და ისევ დაიტოვა. აუ, მაინც გავყიდე უკვე და ხა რა გავაკეთებ? ნახე რაც ერთ მუშაობს კი არა. სისინებს. სისინა. აჰა. გავს შვილი გაქვს. აუ, იმენა შენ ხო ტვინი წაიღე რა. იო, გავყიდე უკვე. ანუ შენ გაქვს როგორ მეორე აიყვანე, სად შევიძინე ვინმე მიმომწერეთ პრომოშია. ხო, მე ვარ. ბიჭო, მე ჩემთან ამაიყვანა ის რა, შავი. და ვიღაცები, ვინც ვიცი, ვინც არ მევასება რა, ვისაც გველი დასანახად ეეზღება და იმებს შევუგდოთ ფეხებში. შევუგდო არა ის ეხა მაგ ხელა ფული მაქვს გადახდილი ეგრე ხო. ბიჭო, რო გაიზრდება, მერე გეუბნები თორე. არა, მაინც არ ვიზამ ეგეთ რაღაც. ამას უყურე. აუ, კაბაზე უნდა გადავიდეთ, როგორ მეზარება. 10000 დაიმატე და წამოდი. მერე შენი ბინა სად აი ქვემოდან რა ლამაზია. მე ბრწყინვალებია. მე ვარ, ვინ ხარ? პლუს გააქირავებ 6000 ლარად და იმ იპოთეკის ფულს გადაიხდი მაგ. ვინ ხულიკი იმენა. ეს რა შტერი ვინმეა სტრიმზეო? აუ სალომე იმენა. რა გინდათ ჩემგანო? ცო სად შეღდეს ვერ და მეტიც ვერ და ისე გავიცი. მე ხომ უბრალოდ ვხუმრობ მეგობრებო. შავი გაყიდეო. არა. აი ეს გავყიდე რა. წაიყვანენ ეხლა მალე. გააქირავებ 1000 ლარად, გააქირავებ 1000 ლარადო. ახალდაბაში არ.